12 იანვარს გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსი 22 ადამიანს დაუდასტურდა. ჯანდაცვის საზოგადოებრივი ცენტრის ინფორმაციით, მათთან ტესტი 93 მოქალაქემ ჩაიტარა, აქედან COVID-19 8-ს აღმოაჩნდა. ჯერ ჰოსპიტალში 62-დან 11-ს, კახეთიონში კი 17-დან 3 პაციენტს. მუნიციპალიტეტში ახალი შემთხვევებიდან ყველაზე მეტი ინფიცირებული ქალაქ გურჯაანში, სოფელ გურჯაანსა და ჩუმლახშია. დღეს დილის მონაცემებით კახეთში კორონავირუსის 102 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.